ჩვენ არ გპირდებით, რომ აქ რაღაც განსაკუთრებული მოხდება. არც ის, რომ დაბრუნდებით და თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება. სიმართლე ისაა, რომ ადამიანები იშვიათად იცვლებიან ერთ კვირაში. და ჩვენც არ ვცდილობთ ამას. ჩვენ ვქმნით სივრცეს, სადაც შეიძლება პირველად შეწყვიტოთ მცდელობა, რომ გახდეთ რაღაც სხვა. აქ არავინ გეტყვით, რომ უნდა გაუმჯობესდეთ. არც იმას, რომ უნდა იყოთ უფრო პოზიტიური, უფრო ძლიერი, უფრო ნათელი. პირიქით, შეიძლება პირველად შეხვდეთ იმ ნაწილს თქვენში, რომელსაც მუდმივად არიდებდით თავს. შეიძლება იგრძნოთ დისკომფორტი, დაბნეულობა, სიჩუმე და ეს ნორმალურია. ჩვენ არ გასწავლით, როგორ გახდეთ უკეთესი ადამიანები. ჩვენ ვსწავლობთ, როგორ არ გავიქცეთ საკუთარი თავისგან, როგორ დავინახოთ ჩვენი საზღვრები, რეალურად და არა თეორიაში. როგორ ვიყოთ სხვებთან ისე, რომ არ დავკარგოთ საკუთარი თავი. არა იდეალური ურთიერთობები, არა ჯანსაღი იმიჯი, არამედ რეალური კონტაქტი, ზოგჯერ უხერხული, ზოგჯერ მძიმე, ზოგჯერ კი ძალიან ნამდვილი. თუ ირძენი, რომ ეს შენთან ახლოს არის, გამოკვლავი ესპანეთში 10-16 მაისს, დეტალებისთვის მოგვწერე ან ნახე ბმული..